ჩინავს ნუსცდებით არცა მეძავთა არცა ქეფსახურთა არცა მემრუშეთა არცა ჭუკენტა არცა მამათმავალთა არცა ანგართა არცა პარავთა არცა მემთრალთა არცა მაგინებელთა არცა მწაცებელთა სასუფეველი ღმერთისაი არადა იმკვიდრო ანუ ყეთაში მუხსენიებას შეკითხულციებს არ შეუძლია ამის გამოხსნა ჯოჯოხეთიდან, ამ ხალხის გამოხსნა ჯოჯოხეთიდან. საინტერესო შეკითხვაა ძალიან და მადლობა ამ შეკითხვის ავტორს. ეს პაულო მოციქულის ციტატა გახლავთ კოლენთალთან მიმართ ეპისტოლიდან. ოდესაც ის მოგმართავს ტიტულ ჩვენთანგან. რომ აიო ჩამოთვლილი ცოდებით დაავადებულ ადამიანებს ნუ გექნებათ იმედიო ნახეთ როგორ იწખებს ნუ შედებით ანუ თავს ნუ მოიტყუებთ და ტყუილად ნუ დაიიმედებთ აი ამ ცოდებით დაავადებული ადამიანები უსასრულოს ვერ დაინკვირებთ ხა راسნიშნავს ეს პირველი ქშე ეს განმარტოთ ეს ნიშნავს იმას ჩემო ძვირფასო მეგობრებო რომ ადამიანი აქ არის ლაპარაკი იმაზე თქვენ კარგად იცით და ჩვენც არ ერთხელ გიხსენებია ის რომ არ არსებობს სული რომელიც смерти კაცმოყოლებას აღემატებოდეს შეუძლებელია რომ რომელიმე სული აღემატოს смерти კაცმოყოლებას მერტი ყველა სულვაზე მაღლად გას მაგრამ რაស្ ნიშნავს ეს ეს ნიშნავს იმას რომ ოდესაც ადამიანი მონანულია ოდესაც ადამიანი იაზრებს თავის სבולებას смерти წინაშე ეს შემთხვევაში მერცალუთ რო ყველა მისიც oldValue რაც არ უნდა ძيمه იყოს განასპეტაკოს და აღხოცოს ანუ გააქროს სინანული შემთხვევაში აი ნებისმიერი აი ამ ძ oldValue ჩამთვრელი ეხლა აქ მაგალითად არ წერია მკვლელები რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ისი გulisxmebo ხო და ყველაზე ძيمه oldValue სწორედ ეს არის რაც შენ ადამიანს იმას არ თმევ რა ჩემისტვის არ მიგინიჭებია, ხო? ხვთვის უძვირფასეს საჩუქარს. კულელების შემთხვევაშიც კი, არა თუ დანარჩენია ეგ ჩამოთვლილ ცოდების შემთხვევაში, კულელი შემთხვევაშიც კი შესაძლებელია სასופევილის დამკვიდრება. огонд холодим дурс, роდესაც адамни монанულია. ეს წოდებები, რომლებიც აიქ ჩამოთვლილია, მომაკვდინებელი წოდების რიგს განეკუთნება, ჩემო ძმებო, ჩვენ წინა შეხვედრაზე იყო, მე მგონი რომ რაღაცა ამ თემასთან დაკავშირებით მოგვიწია საუბარი. მომაკვდინებელი ეწოდება წოდواس, რომელსაც ადამიანი არ ნანობს, არ ინანიებს, როდესაც პავლე მოციქული აკეთებს ამ ჩამონათვალს და გვეუბნება, რომ ესეთი ადამიანები ცოდოს ვერ დაიიმკვიდრები სასופეულს ვერ დაიიმკვიდრები იგიulis ხმება რომ უანແლობის შემთხვევაში თუ კი ადამიანი მთელი ცხოვრების განმავლობაში ამ ცოდვით დაავადებული იქნა და თან ამ ცოდვის გამართლებაში იყო მთელი ცხოვრების განმავლობაში და ესე ცოდვასთან შეუღლებული აღესრულა ესეთი ადამიანი სასופეულს ვერ დაიიმკვიდრები რაც შეეხება იმას თუ კვეთაში მოხსენიები და შეკვეთილი წერვის დაყენებით შეიძლება თუ არა ეშველოს ესეთ ადამიანს ეს უკვე icit როგორი მერティ საიდუმლოა საალცარი მეტყვით ჩვენ არ ვიცით ჩემო ძილფასებო ის სულ ბოულ წამი როგორი იყო მისია ხსეს სრულის ადამიანებს სხვა და სხვანაირად გკდებია ხო ყველა ესე უცხვად და მეხცეულად არ გკდება არიან ადამიანები რომ ეძლებოდ ცაშოლება გარდაცვალების წინ დაფიქრებისა, ხო? ამიტომ ახლა ჩვენ ხომ არ ვიცით ვინ როგორ აღესულა. იქნება მისი ახსასული სინანულიანი იყო, იქნება მისი ახსასული ბოულს, ან ამ წარდგებულ და უფლის წინაშე იყო ხუთის წინაშე გამართლებული. იქნება შეინანა. იქნება მოუშვა გულიდან როგორცი გამარცლებულმა აوازაკმარო შემიწალე უფол შემინდე მომიტევე მომიხსენე აი ესე შემთხვევაში ესე შემთხვევაში მოწალე ერთით გამარცლებს მას მაგრამ თუ ადამიანი შეგნებული ღვთისმგმობელი იყო და მე ამ შემთხვევაში ვგुलिसმო ღვთისგმობაში ზოგადად ფართოდ небеის მიერ უნანელ ცოდვას აი როგორც ადამიანმა იცის რომ ამ ცოდვით ხმერც გულსткеנס ძივე დანაშაულს ჩადის იცის გააზრებული აქვს მაგრამ მას შეგნებული არჩევანი აქვს გაკეთებული ამ ცოდვისკენ და არნანობს ამართლებს და სოდავს და სინდისიც არ ამხელს მას ამ ცოდვის გამო ესეთ მდგომარეობაში იწოდეთ რომ ვერე შეიძლება შემოძირფასო ვერანაირი ყეთაში მხსნეები და ვერც შეკვეთილი ციרוვის დაყენები თუნდაც დღეში 100 ეკლესიაში დააყენებინო შეკვეთილი ცირო, იმიტომ რომ ეს ცხონება არ ცხონება ხო მექანიკური პროცესი არ არის. ხომ უნდა მოხდეს ის სინერგია ადამიანის ნების თანხმ რა ღვთის ნებასთან. თუ ადამიანს მადლიერება არ გააჩნია ღვთისად მის როგორ ცხონდება. თუ ადამიანი არ არის მადლიერი მისთვის ჯوارსმული ღმერთისა მისთვის თავგანწირული ღმერთისა דוהדמענס עואყვარს עופალი და עואყვარს סיבילצე עואყვარს בורוטי עואყვარს סודווה יש როგორ ცხונבלה ჩემო ძილפასებ რა נאיრაt אבל დაფიქრით თქვენ თვითონ אמאזיה מיסהובריה მე ער ერთხელ და გადაחיתე צינאו וידאוებში და נחאל ცხונבה არ ცხונების סקיטקס ססופველისა და גוגוגחეთის סקיטקס მე ამიחסניה ער ერთხელ ეს אשרומאי ჩემ პასუხი ეს იქნება რომ יוצოდეთ რომ ნონელობის შემთხვევაში წარმოუდგენელი ადამიანის გადარჩენა რაც აღმოდა წirovilutaromas ის უბრალოდ ფიზიკურად ვერ შეძლებს კაც მოყარი მოსიყარული წმინდა ღმერთთან ერთად თანაარსებობას სიმშვიდით წარმოუდგენელია